დილის ვარჯიშის მოყვარულ ადამიანებთან შესახვედრად კუსტვა ავირჩიეთ. აღმოჩნდა, რომ აქ დილიდან ხალხმრავლობაა. ყოველ დღე დილით ვარჯიშობთ, რომ ვიღოთ გაიხასიათზე. და დაახლოებით რომელი საათიდან ამოდიხართ ხოლმე? 7. რამდენი ხანია უკვე აი ამ რეჟიმში ხარ? 20 წელი. რატომ დაიწყეთ თავის დროზე ვარჯიში? რა ვიცი, აბა, ჯანმრთელობისთვის. არა, ესე კი მაგერჩათ თუ თქვენ უბრალოდ. თქვენი დილის აქტივობა რას მოიცავს კონკრეტულად? ფეხით სიარულს კიდე რამე ვარ? ფეხით სიარულს და რაღაცა მომენტი, ნუ სადღაც 15-20 წუთი სერბელი. მე ყველას ურჩევდი, რომ აი ეს სიარული ეს კუსტვაზე იქნება, ლისისტვაზე იქნება, სწორად იქნება, გააკეთე მეგარ რომ ჩამწელობა გაიხანდეს. და აი რომ ამოდიხართ ხოლმე, თქვენი აქტივობა არის რომ ფეხი დადიხართ და რამდენი? არა, ფეხი დავდივართ ეგეთ წენაში იქნას. ტრენაჟორებია, იმაზიან ფეხურს თამაშობ. და რამდენი ხანი დადიხართ ხოლმე ყოველ დღე ფეხით? Ну, сагаца 2 საათამდე. ტარიელ ღვაბერიძე 18 ზურა ბაიაძე კი უკვე 30 წელია კუსტბაზე ყოველ დღე ფეხით დადიან. ერთმანეთი აქ გაიცნეს და წლებია მეგობრობენ. როგორც აღმოჩნდა, დილის ფიზიკური აქტივობა არამხოლოდ ჯანმრთელობისთვის, არამედ მეგობრების შესაძენადაც საუკეთესო გზაა. ნატო კუსტველი მაგალითად შეგვეც ახელათ. აი ყველა მაგაიცაით ერთმანეთს. კი. იცით რა არის? აი მე მთელი დღე ხარ კარგად. აი აბსოლუტურად კარგად გზნობ თავს. მუშაობაც შეგიძლია, მობილიზებული ხარ, ბევრად ფიქრობ. და კიდე საინტერესო ის არის, რომ აი ინტერნეტში სხვადასხვა ადამიანს ხვდები და აი საუბრები ძალიან საინტერესოა. არიან ისეთებიც, რომლებმაც არჩევანი სახლში ვარჯიშზე შეაჩერეს. ლიკა გახარიამ 6 თვის წინ აღმოაჩინა, რომ ვარჯიშის გარეშე ერთი დღის გატარებაც აღარ შეუძლია. ყოველთვის მინდოდა, მაგრამ ნების ყოფა არ მყოფნიდა. დავიწყებდი ერთი თვე, ორი თვე, მაგრამ აი ჩემთვის იყო ეს ტანჯვა. ფიზიკურადაც ძალიან მიჭირდა, მაგრამ ახლა იმდენად გამიმარტივდა და იმდენად შემიყვარდა, რომ საკუთარ თავს ვერ ვცნო. გზნობდი, რომ ვარჯიშის მერე, ანუ ძალიან ხნედ ვიყავი და პირიქით უფრო ბევრი საქმე შემეძლო გამეკეთებინა. კიდე რომ მივდივარ, ვიცლები, ანუ ცუდი ენერგიისგან, კარგ ხასიათზე ვდგები ყველაზე პირველი. უფრო მეტი ენერგია მაქვს. ნათია ხუბულავა იმ ადამიანთა შორისაა, რომელმაც სავარჯიშო ადგილად სპორტ დარბაზი აირჩია. აქ გვეუბნებიან, რომ პანდემიის დაწყებამდე ადამიანები დარბაზში სავარჯიშოდ ძირითადად წონის კორექციისთვის დადიოდნენ, თუმცა COVID-19-მა ეს რეალობაც შეცვალა. ხედვა და მიდგომა ასეთ უისე მოხმარებებში შეიცვალა და ეს ძალიან კარგია, რადგან მიხვდნენ, რომ COVID-ის არავის ფონზე ვარჯიში ჩვენი იმუნური სისტემის არის ძალიან კარგი, უფრო მარტივად გადაგვაქვს ეს ვირუსი. რაც შეეხება მოხმარებელს, სოფლის მასშტაბით 30% არის მოვარჯიში ადამიანების რიცხვი გაზრდილი. ფიტნეს ინსტრუქტორები გვეუბნებიან, რომ ვარჯიში ადამიანებს COVID-ის გადატანის შემდეგ რეაბილიტაციაშიც ეხმარებათ. გზნობენ სისუსტეს, გული, სხვათაშორის გულ-სისხლძარღვთა სისტემა არის ძალიან შენელებული, მეტაბოლიზმი შენელებული. შეიძლება COVID-ამდე ძალიან მაგრად ვარჯიშობდით, მაგრამ COVID-ის შემდგომ აუცილებლად უნდა დაუწყოთ ძალიან ელემენტარული მოძრაობებით, ნაკლები გამეორებით, ნაკლები მისვლებით და აი ჩვენს ორგანიზმს უნდა უსმენოთ, ხდებით, ანუ ამას ვასწავლით ჩვენ ზუსტად მოხმარებას და ჩვენს მოსწავლეებს. იმისთვის, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა გავიუმჯობესოთ და ვარჯიში ტანჯვად არ იქცეს, სწორად უნდა შევარჩიოთ სავარჯიშოები. განწყობის გარდა, არასწორმა ვარჯიშმა უარყოფითი გავლენა შესაძლოა ჩვენს ფიზიკურ ჯანმრთელობაზეც მოახდინოს. ჩვენ ტრენერები აი დაკვირვების ფონზე ხვდებით ადამიანი ჯანმრთელია თუ არა. როგორ აკეთებს მოძრაობებს, როგორ გამოიყურება, რამდენად ინტენსიურ ვარჯიშს უძლებს, ამის მიხედვით ხვდებით ადამიანი რამდენად ჯანმრთელია. მაგრამ როცა მოდის ადამიანი, ძირითადი კითხვები არის, რომ ხერხემალი არ უნდა იყოს დაზიანებული და პირველი კითხვა ეს არის. მეორე არის გულის პრობლემა, თვალების პრობლემა, შიდა ქალის წნევა, ეს არის ძირითადი სპეციფიკა, რასაც ვეკითხებით ხოლმე მომხმარებელს.
ფიზიკური დატვირთვით ჩვენი ჯანმრთელობა რომ არ დავაზიანოთ, ამისთვის გამოცდილი პერსონალური ტრენერი გვჭირდება. იმუნური სისტემის გაძლიერებისთვის, კარგი განწყობის შესაქმნელად და ახალი მეგობრების შესაძენად, სწორად ჩერჩეული ვარჯიში საუკეთესო საშუალებაა. თუ ვარჯიში გვეზარება, ჯანმრთელობისა და კარგი განწყობისთვის, ფეხით სეირნობაც საკმარისია.